Arde cartulii ținăbii stăm puțin nebeli, bizină Ivanișule dragă gărcele vulcan, scade băși americișe ertebuliști, ate bistalțcăli de gnanțen șefădris temaze sau brops Robert, bizină Ivanișule agnișnau șefădra, hotdart marts, elchist chaunit nandula cedgadeis, sam saat gărcel deradgan, sancarot da isoșek itwa Ucraina și omistat scăpișem de câmp să da americișel șori șefădris gămartuiș șasheb, sazugadoe băs minde gan martorom, am gari șefădra elchist chaunit hotdart marts nandula cedgadeis, da chloebit sam საათს გაგრძელდა ნათქვამია ბიძინა ივანიშვილის განცხადებაში. Უპირველეს ყოვლისა მინდა ჩემი ღრმა პატივისცემა კიდევ ერთხელ გამოვხატო ქართული საზოგადოების მიმართ, რომელმაც არაერთ გზის დაამტკიცა, რომ ევროპული ფასეულობების ერთგულია. დამოუკიდებლობის აღდგენიდან 30 წლის თავზე ქართველმა ხალხმა დღეს კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ ღირსება თავისუფლება და დამოუკიდებლობა მისი უმთავრესი ღირებულებებია. Ამასთან ქართულმა საზოგადოებამ ყველას დაუმტკიცა, რომ ხანმოკლე დემოკრატიული გამოცდილების მიუხედავად აქვს სიბრძნე, რომელიც ურთულეს გამოწვევებთან ღირსეულად გამკლავების შესაძლებლობას აცლებს. Წელწადნახევარი გავიდა მას შემდეგ, რაც საზოგადოებას პოლიტიკიდან ჩემი გასვლის გადაწყვეტილების შესახებ ვაცნობე და მას შემდეგ ჩემივე გადაწყვეტილებას სრულად ვიცავდი და ვიცავ. Მთელი ამ პერიოდის მანძილზე ერთადერთი საჯარო განცხადება გამოვაქვეყნე და ისიც მხოლოდ იმისთვის, რომ ჩემი სახელით სპეკულირების საშუალება არავისთვის მიმეცა. Არ მინდოდა პოლიტიკურ პროცესებზე არათუმე, თუნდაც ჩემს ფაქტორს რაიმე გავლენა ჰქონოდა და საჯარო სივრციდან ჩემი სრული დისტანცირების მიზეზი სწორედ ეს იყო და არის. Ამავდროულად, როგორც ამ ქვეყნის შვილი და მისი ერთ-ერთი გულშემატკივარი, ბუნებრივია საქართველოში მიმდინარე მოვლენებს მთელი ყურადღებით ვადევნებ თვალყურს. Რეგიონში არსებული ურთულესი პოლიტიკური ვითარების ფონზე საქართველოს და მის მმართველ გუნდს გასული თვეების განმავლობაში ძალზე მტკივნეული პროცესების გავლა უწევდა და უწევს. საქართველოსთვის და მისი ხელისუფლებისთვის ვითარებას განსაკუთრებით ართულებს ის გარემოება, რომ გარკვეული ძალების საქართველოს ომში ჩათრევას აქტიურად ცდილობდნენ და მათი ეს სურვილი და მიზანი სამწუხაროდ დღესაც აქტუალურია. უდიდესი სირთულების მიუხედავად მართველმა გუნდმა სწორად იმუშავა, სწორი და პრინციპული პოზიცია დაიკავა და მთავარი სირთულე, ომის საფრთხის პირველი ეტაპი უკვე გადალახა. Ამ ძალისხმევის წყალობით საქართველოს ომში ჩათრევის უშუალო საფრთხე დღეს მაქსიმალურად არის განეიტრალებული. Თუმცა აქვე აღნიშნავ, რომ უკრაინაში ომის დასრულებამდე გარკვეული რისკები ჯერ კიდევ რჩება და როგორც ხელისუფლებას, ისე საზოგადოებას მაქსიმალური სიფრთხილე მართებს, რათა საქართველომ საბედისერო ომის საბოლოო დაიცილოს თავიდან. Ამასთან დღეს, როდესაც ომის უშუალო საფრთხე უკვე მაქსიმალურად არის ნეიტრალებული, მიმაჩნია, რომ მართველ გუნდს აქვს შესაძლებლობა თავისი ყურადღება მეტწილად კიდევ ერთ უმნიშვნელოვანეს პრიორიტეტზე გადაიტანოს და იზრუნოს, რომ საქართველოს ურთიერთობები სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან არ დაზიანდეს. რაც შეეხება ჩემს პირად პრობლემას, რომელიც შვეიცარულ ბანკთან ურთიერთობაში წარმოიშვა და დღესაც აქტუალურია, მიმაჩნია, რომ საქართველოში მიმდინარე პროცესებთან მას პირდაპირი კავშირი აქვს. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ საქართველომ რთულ სიტუაციას პრაქტიკულად თავი უკვე გაართვა და ომის უშუალო საფრთხე გადაიარა, მირჩევნია ჩემი და შვეიცარიული ბანკის ურთიერთობა ჩემ პირად პრობლემად დავტოვო და ეს პრობლემა საზოგადოებას ზედმეტად თავს არ მოახვიო. Აქ იმასაც არ აქვს მნიშვნელობა, თუ რაზევ გეგმავდი შვეიცარიული ბანკის მიერ გაჩერებული თანხების დახარჯვას, კერძო მიზნებისთვის თუ საზოგადოებრივი საჭიროებისთვის. Მირჩევნია ბანკის მიერ შექმნილი პრობლემა საზოგადოებამ ყველა შემთხვევაში ჩემ პირად პრობლემად განიხილოს. Შედარებით დეტალურ განმარტებას ამ საქმეზე ჩემი ადვოკატი აკეთებდა და მომავალშიც გააკეთებს. ჩემთვის მთავარია საქართველოს შეძლოს ურთულესი ვითარებიდან საბოლოოდ სათანადოდ გამოსვლა და მშვიდობის შენარჩუნება. ჩემ პირად საკითხზე კი მე თავად ვიზრუნებ და ამ პრობლემით საზოგადოების ზედმეტად დატვირთვას არ შევეცდები. დასასრულს, რადგან საჯაროდ დაისვა შეკითხვა უკრაინის ომის დაწყების შემდეგ, ჩემსა და ამერიკის ელჩ შორის შეხვედრის გამართვის შესახებ, საზოგადოებას მინდა განუმარტო, რომ ამგვარი შეხვედრა ელჩის თხოვნით 21 მარტს ნამდვილად შედგა და ის დაახლოებით 3 საათს გაგრძელდა. ბიძინა ივანიშვილის წერილის შეფასებები პოლიტიკურ სპექტრში. Რაღაცის პროლოგი, რაღაცის დასაწყისი და შემდეგი მოქმედებები და სიუჟეტები წინ გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ბატონ ივანიშვილი შეხვდა ამერიკის ელს, მაგრამ რაზე ილაპარაკა არ ვიცით. ვიცით ომის საფრთხეების შესახებ, მაგრამ პოზიცია არ ვიცით. ამიტომ მოდი დაველოდოთ სიუჟეტის გახსნას. Მე ვფიქრობ და მიმაჩნია, რომ განცხადებაში არ უნდა გაკეთებულიყო ის, რომ ზოგადად თემა გაშლილიყო და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ბატონ ივანიშვილი არის ამ ქვეყნის გულშემატკივარი, არის პოლიტიკიდან გაწეული, ცხადია, თუმცა რა თქმა უნდა კვლავაც რჩება ამ ქვეყნის ერთ-ერთ მთავარ მხარდამჭერად. კარგია, რომ ბიძინა ივანიშვილი საშკაროზე გამოვიდა, იმიტომ რომ რეალურად დაადასტურა ყველაფერი ის, რასაც ოპოზიცია ამდენი ხნის განმავლობაში საუბრობდა. Პირველი, რომ
ბანკთან მისი პრობლემები არის გამომდინარე იმ პოლიტიკისა, რომელსაც ის როგორც ჩრდილოვანი მმართველი ამ ქვეყნის და როგორც ოლიგარქი აწარმოებს ქვეყანაში და რუსეთის ფედერაციასთან მიმართებაში და საერთაშორისო თანამეგობრობასთან მიმართებაში. არ ვიცი რა მიზნები ექნება მას სამომავლოდ პოლიტიკაში დაბრუნებასთან დაკავშირებით, მაგრამ თუ საჭირო გახდა, რომ მან დაიცვა საკუთარი ფინანსები, დამწერელ შეეშჩანს, ის პოლიტიკაშიც დაბრუნდება ღიად და არასოდეს არ წასულა ის პოლიტიკიდან და ქვეყნის ინტერესებსაც დაუფიქრებლად თვალის დახმარების გარეშე გაყიდის. ეს ჩანს ამ წერილში და ეს არის ყველაზე დიდი ხიფათი, რომელიც დღეს ჩვენს ქვეყანას აქვს. ამიტომ ეს წერილი ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ არის დადასტურება სწორედ იმის, რომ ჩრდილოვანი მართველობა, ოლიგარქიული ჩრდილოვანი მართველობა დღეს არის ამ ქვეყნის მთავარი გამოწვევა. Da, ეს ფაქტიურად დაადასტურა თავად ივანიშვილმა აღნიშნული წერილის გამოქვეყნებით. Фрагментс, რომელიც ეხება იგივე სტრატეგიულ პარტნიორობას, ეს მოითხოვს, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულად შეფასებას, განსაკუთრებულ აღნიშვნას, რომ მოწოდება საგარეო ვექტორთან მიმართებაში, რომ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იქნება, რომ ახლა ხელისუფლებამ შეინარჩუნოს ის სტაბილურად კარგი ურთიერთობები, რომელიც არსებობს სტრატეგიულ პარტნიორებთან. Დავათ იმისა, რომ წერილი თავისი ფორმატით არის ძალიან კომპაქტური, შინაარსობრივად ძალიან ბევრი ამოკითხვის, ბევრი გზავნილის ამოკითხვის საშუალებას იძლევა. ასე მაგალითად, ჩვენ ამ მოვისმინეთ ბატონ ივანიშვილის მიდგომა საგარეო თემატიკისადმი. Ჩვენ მოვისმინეთ კონკრეტული აქცენტები თუ მისი გადმოსახედიდან როგორ უნდა ვითარდებოდეს ქართული საზოგადოება და ქართული სახელმწიფო. Ჩვენ ასევე მოვისმინეთ მისი დამოკიდებულება შეფასება ქვეყნის წინაშე არსებული რისკებისადმი და მან გარკვეული ანალიზი გააკეთა, მოკლე, მაგრამ გააკეთა გარკვეული ანალიზი ამ მხრივ. Ჩვენ ასევე მოვისმინეთ კონკრეტულ დავაზე მისი პოზიცია და მოვისმინეთ მისი ძალიან პირდაპირი და პირუთვნელი სამოქალაქო პოზიცია და დამოკიდებულება და ბოლოს ერთი სრულდება იმ ფაქტის აღნიშვნით, რომელიც ელჩთან შეხვედრას შეეხება. ვინც ბოლოდინში იყო ღია პირდაპირი და გულწრფელი პოზიციისა, მისი მოლოდინი გამართლა და გამტკიცდა, ხოლო ვინც ეს ვთქვათ დღემდე არის გარკვეული მანიპულაციების ტყვეობაში, ალბათ მისი მოლოდინი გაცუბდა ამ მხრივ და კიდე უფრო მეტად გაცმილებული გახდა და მოწყლათი. Რამ არის ნათქვამი ამ წერილით, ძალიან ბევრი რამ იკითხება ამ წერილიდან, მათ შორის კონტექსტებიც არის ძალიან მკაფიო. ჩვენ გაგვიჭირდება მათ შორის სიღრმეში შესვლა, ზედმეტად კომენტირება, საზოგადოება თვითონ წაიკითხავს ამ წერილს და ალბათ თვითონ გამოიტანს დასკვნებ. Არსებობდა სერიოზული რისკი ომში ჩართვის კუთხით, გარკვეული ძალები, რა თქმა უნდა, მიტოპლანეტა დაინტერესებული. ჩვენ კონკრეტულად საუბრობდით მათ შორის იმ ძალებზე, რომლებიც ქვეყნის შიგნით აქტიურობდნენ ამ თვალსაზრისით, ესენი იყვნენ კონკრეტული პარტიები, კონკრეტული პოლიტიკოსები, კონკრეტული NGO-ები, ეს ხო უკრაინის ხელისუფლება თითქმის მთლიანად წარმოადგენელი და ესენი იყვნენ ჩვენი პოლიტიკური ოპონენტების ლობისტები, რომლებიც პირდაპირ იყვნენ ჩართული ომის გაღვივების, ომის რიტორიკის, ასე ვთქვათ, კამპანიაში. რისკები ბუნებრივი არჩება, გარკვეულწილად ვიდრე ომი მიმდინარეობს უკრაინაში, აქნა გამომდინარე თავისავდა ეს მოწოდება, ბატონ ბიზნეს მოწოდება, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ფრთხილად, ფხიზლად, როგორც ხელისუფლება, ასევე საზოგადოება არის აბსოლუტურად რელევანტური. ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ გქონდეს სათანადო ურთიერთობები, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებთან, სტრატეგიულ პარტნიორთან, ასევე ევროკავშირთან. იყო გარკვეული სირთულეები, როგორც მოგეხსენებათ ამ ურთიერთობებში, მათ შორის ისიც, რომ კანდიდატის სტატუსი არ მოგვენიჭა, იყო რა თქმა უნდა დამაზიანებელი ზოგადად ამ ყველაფრისთვის. Ну, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მომავალში ასეთი რისკები თუ ზიანი მაქსიმალურად ავარიდო ჩვენს ქვეყანას. ძინა ივანიშვილმა დიდი ხანია დატოვა პარტია ქართული ოსნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარეობის თანამდებობა, ის აღარ არის პოლიტიკაში, ასე რომ ამ შეხვედრასთან დაკავშირებით მე ინფორმაცია არ აქვს. თუმცა წერილმა ძალიან ბევრი კითხვა გააჩინა და დარწმუნებული ვარ ამ კითხვის გაეცემა პასუხი. ეს ხომ ციდან მოტანილი თემა არ არის, თუ როგორ მოგვიწოდებდნენ პირდაპირ ომში ჩართვასთან დაკავშირებით. ეს ყო არასამთავრობო ორგანიზაციები, კონკრეტული პოლიტიკური პარტიები, ჩვენი მეგობარი ქვეყნის უშროების საბჭოს ხელმძღვანელი თუ არ ხდები ხა ზუსტად არ მახსოვს თანამდებობა. პირდაპირ იყო საუბარი ომში შეხიდებასთან დაკავშირებით. Კიდევ ერთხელ მიმეორებ, ჩვენ ძალიან განვიცდით იმას, რაც ხდება უკრაინაში, ყველანაირად თანაუგზნოთ, ყველანაირად მხარდაჭერა არის ყველა საერთაშორისო არენაზე ჩვენი მხრიდან, მაგრამ პირველ რიგში გამომდივართ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე და ქვეყანაში
Ola pers gava că tept, prom șevin arciunat, îmi șuvi dobada simșu. Panișul este sim tavari, aris iradi, cone bada finanțuri capitale. Mas ara de ardeb, ana magra mizgareșe, da misi controlul izgareșe, rad cum am tot ana ce s-a făcut de coi institută pe a funcționera. Ben am tot ce întuis, esi ho, asta cât cu tăși mi-am tot dauli adamianis, gând xate par romelit, sehat romelit, stilop, stai sari sasat silo, n-am dulat, americi șerte puște, adamis elcis, inandu, kidevertia propaganda. Როდესაც საქართველო არ იყო სათანადო მობილიზებული და ჩართული საერთო საფრთხეების თავიდან ასაცილებლად, მე სულ არ გამოურიცხავ, რომ სწორედ ჩვენმა სტრატეგიულმა მეგობრებმა გადაწყვიტეს იძინაევანიშვილთან ამ თემებზე საუბარი. ჩვენმა მეგობრებმა და პირველ შეერთებულმა შტატებმა ძალიან კარგად იცის, რომ საქართველოში ფრონტის გახსნის შემთხვევაში ვერც საქართველო და ვერც დასავლეთი ამ პრობლემას ვერ გაუმკლავდება. Ivanișuiz განახდება მარცხენა ხელი ქუშებს აგრეთ წოდებულ ტროიკას იმ პროპაგანდისტის ასაცაცარგვებს, ახლა გამოვიდა და მარჯვენა ხელით სიტუაციის ჩაცხობა განიზრახა. Მე ვურჩევდი მას, რომ ეს მარჯვენა ხელი გააზრიეროს, გაუწოდოს სერიოზულად შეერთებულ შტატებსაც და ევროპასაც, როგორც აქამდე იყო. თამაში საქართველოს გადარჩებას და თვითონაც. ეს წერილი დასტურია, რომ დღეს დამბლად არის ოლიგარქული მართლობა და სწორედ ბიძინა ივანიშვილი განსაზღვრავს ყველაფერს. მეორე, ეს წერილი დასტურია, რომ ის ტრიო არის სწორედ მისი მეორე პროექტი, რომელიცაც საქართველოს ბედს ეთამაშება. მესამე, ეს წერილი დასტურია, რომ დასავლეთზე, ევროპაზე, ამერიკაზე, ამერიკის ელჩის შეტევის და ევროკავშირის ელჩის შეტევის მთავარი ავტორი არის ბიძინა ივანიშვილი. Ეს წერილი დასტურია იმის, რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი ჩვენ ვერ მივიღეთ სწორედ მის გამო. სანამ ჩვენ ივანიშვილს მიტაცებულ ძალაუფლებას არ წავართვებ და ხალხს არ დაუბრუნებთ ამ ძალაუფლებას, ჩვენ წინ ვერ წავალთ. ერთ-ერთი სწორი გამოსავალი ამ სიტუაციიდან არის ის, რომ ის დაბრუნდეს რეალურად პოლიტიკაში, აიღოს პასუხისგებლობა ამ პროცესებზე და ქალბატონ დეგნანს და ნებისმიერ სხვას შეხვდეს, როგორც ოფიციალური პირი და არ იყოს ეს რაღაცა გასაიდუმლოებული შეხვედრები, რომელიც ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს. ის ასე ვთქვათ ვერ გავიდა ქართული პოლიტიკიდან და ამას თავისი ბევრი მიზეზი აქვს გასაგებია და ამიტომ ინსტიტუციურად ქვეყანაში ის უნდა იყოს პირველი პირი, ვინც იღებს ამ დაგვარ გადაწყვეტილებებს. და ამ წერილმა ფარდა ახლა და ყველაფერს, არამხოლოდ იმას, შედგა თუ არა შეხვედრა კელი დეგნანსა და ბატონ ბიძინა ივანიშვილს შორის, არამედ პრაქტიკულად ამ წერილის შინაარსში იკითხება თუ რაზე იყო იქ საუბარი. აქ შედება დამატებით კიდევ ერთი კითხვა. თუ კი ბატონი ბიძინა ივანიშვილი დათანხმდებოდა იმას, რომ ქვეყანა მაღალ რისკებზე გასულიყო, ანუ ჩართულიყო საომარ მოქმედებებში, მაშინ ბატონი ბიძინა აღარ იქნებოდა ოლიგარქი. შეხვედრის ხანგრძლივობაც მიანიშნებს იმას, რომ ეს შეხვედრა და მისი შინაარსი და საუბარი არ იყო მარტივი. ესაც რა თქმა უნდა მეტყველებს იმაზე, რომ იყო ქვეყნის მთავარ საკითხზე იმ დროისათვის საუბარი, რომელიც ეხლაც აქტუალური რჩება, როგორც ბატონ ბიძინა გვეუბნება და ჩვენს პროცესები მიგვანიშნებს სწორედ ამაზე, რომ ომის საფრთხეები შემცირებულია, მაგრამ ის ბოლომდე არ არის ამოწურული, ამიტომ საზოგადოების მობილიზება, მისი შეიარაღება სწორი და სწორი ინფორმაციებით, რომ ის სხვა შეიარაღების მსხვერპლი არ გახდეს. მეც და ალბათ საზოგადოების უდიდესი ნაწილი ამ წერილის შინაარსიც და ალბათ ის ბოლო ფრაზაც, რომელიც ეხებოდა კელი დეგნანთან შეხვედრას, დადასტურებას უპროსწორად და იქ თარიღიც იყო მოყვანილი 21 მარტი, უბრალოდ გასაგებია, რომ რაზე იქნებოდა საუბარი და მე მგონი ჩემთვის, რა თქმა უნდა, ეს უკვე პრინციპში საიდუმლოს არ წარმოადგენს და დარწმუნებულია საზოგადოებაც ადეკვატურად შეხვდებოდა ამ პასუხს. როცა მე კელი დეგნას ეს კითხვა დაუსვით, აქ იყო საუბარი ომის შემდეგ თუ იყო შეხვედრა და მოდი სიმართლეთ ვთქვათ, რომ პირდაპირ პასუხს ქალბატონი ელჩი გაექვს რიგი პოლიტიკოსებისა გამუდმებით აანონსებდნენ, რომ ვინმე თავს ესხმის ამერიკის შეერთებულ შტატებს, ამერიკის შეერთებულ შტატების ელჩს და ასეთი შეფასებები გაკეთდა. კიდევ ერთხელ აღნიშნავ პირიქით პატივისცემას, პატივისცემას ჩვენი ურთიერთობების, პატივისცემას იმ საქმეების, რასაც ამერიკის შეერთებულ შტატები და ევროკავშირი საქართველოსთვის ახორციელებენ.
Oncopreparatele s-au deșurat de aua de bebistuz gangotnele medicamente bis clinicuri clave bis tesșitulile bebișeri de ahali regulație bis intamoiția pacienti susaftoie bis sacit trebuie erzotat se bule beval de bulie sa ceroie bisem tovași clinicuri clave și chartulip iris mucurnalo bis harji sa anas gaurosamastan capartoda eticuri comiteti de dat se bule basundare animație ulisane bartodan artiț. Sătă se spune curgulea când chorcel de ba, al de buliarom eticuri comitetii romosat săt gazășcăc mesi coșu prometat orientere boli sătcat da complexe boli opasorat im specialiste bit romeli culevat romeli martolobis culevat când chorcel de ba atgilse, mati dans cunai coșu pro complexori da paulis momțuali, asa ve tu piroli pazis culevat arde ba dat se bule ba uțsile blat unda plob des reanimatii sa ne barto danerts, asa ve aris matxona რომ თავად კლინიკის ხელმძღვანელი და კლინიკური მენეჯერი იყოს აქტიურად ჩართული ამ პროცესში. ასე გვაქვს ჩვენ მოთხოვნა, რომ ინფორმირებული თანხმობა, რომელსაც სავალდებულოთ ეცნობანების მერე პაციენტი ამ კვლევის დაწყების წინ და საკმაოდ ყოვლისმოცველი დოკუმენტია დეტალურად იყოს განმარტებული პაციენტისთვის იმისთვის, რომ ის თავიდანვე გაცნობიერებულად ნებისმიერ დეტალში ერკვეოდეს. Ramdinat Constituțiuri, Oleiburistului Partii, Lideristui s-a debutat o mandat, ișeț, uita sa cât se trăide, însă Constituția s-a semnat la imșelep, instanție, șalonat, hiloșiului sarcel, scanih, hilos, leiburistebis. Liderii ambostrum s-a canon de blu organul, mandat imas Constituției, dar Lovice, uita da, partia cartului oțneva amit leiburistul partia se bucuis. Leiburistul partii s-a tuis, samiatas roa sarcelul comisiei. Cevrebis, dați armomagnilebis, cartmeva, dar atunci când Parlamentul statusul gaukmeba, mandatul sartmeba, dar nu cu alăperiertat, ratșeileba, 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 სასამართლოს შემადგენლობას დასანქცირდება. Arăsăm toarba sectorii opoziției să desărte șoareci partenerii Eurocăpșii restaurmeti recomandării șestrule bisacu tarche duasat snobșeco draze opoziției stanerstat mitoauligo martoli gundit stumța cartuliat nebist armumatgen lebi mas arșe uertne arăsăm toarba organizației bimici nevenrom reforme biscasat arablata puncte bisșestrule blat mișnolovania dait ostep polarizația de samușao procese inclusiurat gagrzaldez opoziția plau martol gund sa critică ptaț fadeptrom cartuliat nebas Eurocăpșii restaurmeti puncte șestrule bar surs. Să zic asta pentru că zardgena im gegemisă, nu mă lăsăm acolo. Să zic că doi am cei mușava, dar alian beuri organizația de gasam gegemisucan. Să zic că imi era să îi paraleluri procesi, ne văd subra altes cam de drepti proces, dar mi dis. Pe vana și să zic alian data lui Hedua, canon proiecte bizdoneze, tu ești tura unde gătește, se mi spui și roșeva surulot, ești urmete pe iroba, dar și da vom să tu pe vana mai bine os candidat de status. Să zic că imi era să zic că Uamravi fundamentului problema goxda, am probleme de ce să vă miscă un proiect de ziamușeaba. Igive heba sa arcenul reforma asta be uspas. Ahlaris, țina stari sa mușeaba bi se tapi, am și întreba și mea visurul birom. Politicuri, inclaoba, minimum am de Davide, voi las mie ce să șoaneba. Europoli standarde bi sa cartulos, tavisi, modeli, dar nu adminosta, la celălalt, partum harlem ce am mai bos, mere procese ca da, vă rog, ce vi-ți harlem, pe rog, trebuie să mă rog, vi-ți tu tepși da, i cu pescu am bavit. Vine aici, în cartul meu, ce ne bam, practicat boicotul meu, ce ne bam, de sacul meu, este arigare și să sie ceagdo, ce înceba, siurce, să dați politicul partiei tale, dar asta într-o organizație, tale, da, maciuri, sal, ce obisnuie, am adgelit, tale, da, unde șeu zlot, alternativul, hedo, ce am avalibă, tormat, cum pieni, gegum și esul lebis, și să vă amisat, cu care s-a sesiu. Rigar, pasasem odgomu sesi spirobepsi, sa komiteto mosmenebis da penalistomis formači, vaidzulet,
cartul o să ne băsăm și ați fost oameni multe ani gheba. Zalien, zalien, mișelă o anică în scade baie, cum aș vrea să vreau ca și risel și smă oleu bișem sulă pe spritan. Rom politicuri neva, ar zis tavari ca am să scrie, romeli și ați sulă pe stormet puls. Dia, ca nu ne bismă uza de ba unda da ce ne-am să facă. Mă gândeam, tu politicuri neva are cna. Declanizații, deoligarchizații, igive depolarizații, tu politicuri nebaricnare, o să construiți ce le-a bicnat pe Republică. Dar normal, care moși ca acțe, o să cartolo, marseluba, era periveric nebaric. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ყაზახეთის პრემიერ-მინისტრ ალიხან სმაილოვს შეხვდა პრემიერების პირისპირ შეხვედრაზე საუბარი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებს და სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებს შეეხო. როგორც ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, ყაზახეთსა და საქართველოს მრავალწლიანი მეგობრული ურთიერთობები აკავშირებს. Bătunul premier-ministru, Didi Madlouba, tpili mi-a găbit să dăm masmint lobistuis. Rogos mă găsește nebate, ce mi-a mai ore vizitiat cu enscoi ganași, dar Madlouba mi-a gada ghihadot asetit tpili mi-a găbistuis. Ce mi-a tavar examen li saris, am mi-a dat astoro partnii robisa, dar tanam și lobis, șem dgomi ganui tare bistuis. Ce venim za oba romeliți, unde ai cuasrom zalien zarma de bulia mucita bolot slebis gan malubași. Istoriul lat zalien, zlieri urtier tobe vidda megobroba cu agapșirips. Zalzare nici neba ce venim diplomatiuri urtier tobe vizgan ahlebidan, odzdatit lisi ubile, ta store dami Dom ce mi-am tăvar examenele găhlat, ce ni om crevi urtirtobe bise megabrobisă, da tânăm şovul bise gazliere bise survili. Namitom gîde vertxal gheftit madlobas. Mogesalme bit xazaheci, ce înscoi canaşe este cu ni meore vizite, iac da minda mogilosot ce înscoi cane pşoris diplomatiuri urtirtobe bise dar se bidan odstatit lisi ubile. Ce ni urtirtobe bie putz neba tânăm şovul bise da partni europis, na copieri partni europis principeps. Ce ni tăvarobam zada gazlieros ce înscoi cane pşoris arse buli tânăm şovulba, da minda visuru am part. Საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა და ყაზახეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრმა ალიხან სმაილოვმა ორი ქვეყნის ურთიერთობებზე გაფართოვებულ ფორმატში იმსჯელეს. საქართველოს პრემიერ-მინისტრის პრესსამსახურის ინფორმაციით საუბარი შეეხო ტურიზმის, ენერგეტიკის, ტრანსპორტის და სავაჭრო სფეროებში მიმდინარე თანამშრომლობის ძირითად მიმართულებებს. მათივე ინფორმაციით ხაზი გაესვა შუა დერეფნის სრულმასშტაბიანი ფუნქციონირების მნიშვნელობას მხარეებმა არსებული თანამშრომლობის შემდგომი გაღრმავების და გაფართოვების მზაობა გამოთქვეს. შეხვედრაზე აღნიშნა, რომ ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ბრუნვის გაზრდისთვის ყველა შესაძლებლობა უნდა იყოს გამოყენებული. საუბარი ასევე შეეხო საქართველო-ყაზახეთის სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობის მთავრობათა შორის კომისიის საქმიანობას. კარიბჭის სამყაროში საქართველოს მზარდი როლი ცენტრალური აზიის ქვეყნების მიერ შესაძლოა მეტად იქნეს ათვისებული. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სოციალურ ქსელ ტვიტერში წერს. მთავრობის მეთაური აღნიშნავს, რომ ყაზახ კოლეგასთან შეხვედრაზე ორ ქვეყანას შორის არსებული პარტნიორობა და თანამშრომლობის შემდგომი ზრდის შესაძლებლობები განიხილეს. Ძალიან კარგი შეხვედრა მქონდა ყაზახეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრ ალიხან სმაილოვთან. განვიხილეთ ჩვენს ქვეყნებს შორის არსებული პარტნიორობა და თანამშრომლობის შემდგომი ზრდის შესაძლებლობები ორმაგ და მრავალმხრივ ფორმატებში. კარიბჭის ამბლუაში საქართველოს მზარდი როლი შესაძლოა მეტად იქნეს ათვისებული ცენტრალური აზიის ქვეყნების მიერ. ყაზახეთის რესპუბლიკაში ვიზიტის ფარგლებში საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ყაზახეთის რესპუბლიკის პრეზიდენტს კასიმ ჟომარტ ტოკაევს შეხვდა. ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს მთავრობის ადმინისტრაცია აურცელებს. უწყების ცნობით, კასიმ ჟომარტ ტოკაევმა ირაკლი ღარიბაშვილს დელეგაციასთან ერთად აკვირდა სასახლეში უმასპინძლა. შეხვედრისას მხარეებმა საქართველოსა და ყაზახეთის რესპუბლიკის სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობების პერსპექტივების, ინვესტიციების სფეროში არსებული თანამშრომლობის და ამხრივ არსებული მიღწევების შესახებ ისაუბრეს. მოგესალმებით ყაზახეთში. როგორც კატარში ჩვენს შეხვედრაზე შევთანხმდით, თქვენ ჩვენთან ჩამობრძანდებოდით და იმედი მაქვს, რომ თქვენი დღევანდელი ვიზიტი წარმატებული აღმოჩნდება. როგორც ვიცით, თქვენი პროგრამა საკმაოდ დატვირთულია. შეხვედრები ადაგმილი იმისთვის, რომ დამატებითი სტიმული მიეცეს საერთაშორისო ურთიერთობების და თანამშრომლობის განვითარებას ყაზახეთსა და საქართველოს შორის. ასევე მინდა ვთქვა, რომ მჭიდრო კავშირები და მეგობრობა აქვს ჩვენ სახელმწიფოებს და ქვეყნებს. ჩვენი ამოცანა იმაში მდგომარეობს, რომ ეს მეგობრობა და თანამშრომლობა გადავზარდოთ განგრძობად ურთიერთობაში. ამდენად კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ბატონო პრეზიდენტო, დიდი მადლობა. უპირველეს ყოვლისა თვილი მიღებისა და მასპინძლობისთვის გიხდით მადლობას. ეს ჩემი მეორე ვიზიტია თქვენს მშვენიერ ქვეყანაში და სიმბოლურია, რომ წელს აღინიშნება ჩვენი დიპლომატიური ურთიერთობების 30 წლის იუბილე. რა თქმა უნდა, კარგი ურთიერთობა მეგობრობა და თანამშრომლობა გვაკავშირებს მრავალი მიმართულებით. ერთი კონკრეტული გზავნილით გეწვიეთ, რათა გავაძლიეროთ და გავზარდოთ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობა და კავშირები გავაღრმავოთ ყველა მიმართულებით. სავაჭრო ბრუნვა იზრდება და გასულ წელს ამ მიმართულებით
ormuțdaur ani zărda da pixirta. Mim din areț list ecusituis ganolova și ue, asormuțdat procenti ani zărda guacus. Ratma uda peurișe să zdebloba arsebobza potențialit smahalia ce unii orm hrebi capșire bizgasat zliere blat. Acum e minda hazgas mita agoniște oroma murti irtobas, megobrobas da tanam și olobas, dida dva pasept. Kidevert halgehtit madlobas, gult filimi revistuis. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ყაზახეთის რესპუბლიკის პრეზიდენტ კასიმ ჟომარტ ტოკაევთან შეხვედრა სოციალურ ქსელ ტვიტერში ეხმაურება მთავრობის მეთაური აღნიშნავს, რომ შეხვედრაზე ორმხრივი თანამშრომლობის გაძლიერების საკითხები განიხილეს ტურიზმის, ლოგისტიკის, ვაჭრობისა და ტურიზმის სფეროებში. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, საქართველომ და ყაზახეთის რესპუბლიკამ 30-წლიანი დიპლომატიური ურთიერთობების შედეგად მჭიდრო პარტნიორობა დაამყარეს. Naqopiri saubari mkonda Qazaxetis Respublikis prezident Kasim Jomart Togayevtan. Aghinishna rom chuenma aqveqnema 30-tsliani diplomatiuri urtiertobebis shedegat chidro partneroba daamqares. Shekhvedraze aseve ganvikhilat ormkhrevi tanamshoblobis gadzlierebis sakitkhebi transportis, logistikis, vajrobisa da turizmis sferoebshi. Tbilisis infektsiuri klinikis khelmzghvanel Tengis Tsertsvadzes koronavirusi daudasturda misi informatsiit daavadebis mimdinareoba sashualo simdzimisa da mkurnalobas ekvemdebareba shegakhsenebt rom Tengis Tsertsvadzes COVID-19 pirlvalot 2020 tslis novembershi daudasturda. Საქართველოს თავდაცვის სამინისტროს მხარდაჭერით საზოგადოებრივი ორგანიზაცია ISIS მიერ ორგანიზებული სამხედრო სალაშქრო კურსი დასასრულს უახლოვდება სწავლების კულმინაციური ნაწილი ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩატარდა, სადაც კურსანტები წინაღობების გადალახვა შეეცადნენ. საზაფხულო კურს თბილისის სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტები ესწრებიან. მათ მომზადება საქართველოს თავდაცვის ძალების ეროვნული გვარდიის პალდოს სამხედრო სატრისტინო ბაზაზე გაიარეს. სწავლება თეორიულ და პრაქტიკულ მეცადინეობებს მოიცავს, მსმენელებმა შეისწავლეს ტოპოგრაფიის საფუძვლები, რაბიცაც გასასრული იარაღის ამოცნობა და დაშავებულისთვის პირველადი სამედიცინო დახმარების გაწევა კურსის ფარგლებში. ღამის მარშით ჩატარდა საზაფხულო კურსი, პრაქტიკული გამოცდით დასრულდება, რის შემდეგაც მონაწილეებს დიდგორის მონუმენტთან სერტიფიკატები გადაეცემათ. კურსი გვაძლევდა ძალიან კარგ ინფორმაციულ საფუძველს, ისევე როგორც სამოქალაქო თავდაცვის, აგრეთვე სამხედრო კუთხით. და ვფიქრობ, რომ საქართველოს მოქალაქემ ეს ყველაფერი უნდა იცოდეს. ისევე როგორც თეორიული, როგორც ახსენე აგრეთვე პრაქტიკული კუთხით, აი ახლა მაგალითად წინაღობების ხაზი გავიარეთ, ჩვენი შესაძლებლობები კიდევ უფრო კარგად წარმოვაჩინეთ. ორგანიზაცია ISMA მომცა შესაძლებლობა, რომ ჩემი თავის მაქსიმუმი გამომევლინა. რაც შეეხება წინაღობების გადალახვას, ეს იყო აი უდიდესი ემოციები და გრძნობები, აი როგორ შეიძლება ადამიანმა თავისი მაქსიმალური შესაძლებლობები გამოამჟღავნოს ყველანაირი წინაღობის გადალახვის დროს. დღის განმავლობაში ვიმყოფებოდით პალდოს სასწავლო ბაზაზე, სადაც სტუდენტებს ჩაუტარდათ როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული სწავლება. ვფიქრობ, მეტად ნაყოფიერი გამოდგა და შემდგომ ძალიან გამოადგება ცხოვრებაში პირადი უნარჩვევების განვითარებისთვის. Turismul ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით, სასაზღვრო რეჟიმს დაქვემდებარებულ ტერიტორიებთან ტურისტულად საინტერესო ადგილებში ვიზიტორთან გადაადგილების გამარტივებისა და რეგულირების მიზნით ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ორგანიზებით სამუშაო შეხვედრა გაიმართა. მათივე ინფორმაციით, შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა და მხარეები შეთანხმდნენ, რომ საჭიროების შემთხვევაში ის სისტემატიურ ხასიათს მიიღებს. Când se acumulează nacopieri și cuvintele romelzat canchilul vikna, spada sparse boli regulatia sa sa spre zolze turiste bizgadat gilebastan da kavshirabit, dar ets metat nishnolovania, ertobliwat shevtan kutit, samovavlo na bijebze, rogur gavkhado taqnishnoli procesi upro komfortuli turiste bizgis. Turistul zonebshi mukhta, esot kvat informatsiis mitsodeba im dziritad gamochobze, romel sektor, romelsa sektori atsqdeba qovel sezonze, dziritadat ganvikhelat detalura საშვის გაცემის პროცედურები. თავისთავად ეს ინფორმაცია კარგი იქნება ჩვენ თუ მოგვეწოდება ინტენსიურ რეჟიმში. ევროკომისიის რეკომენდაციების შესასრულებლად ქართველი კანონმდებლები ინტენსიურ მუშაობას განაგრძობენ. დღეს პარლამენტში მართველი გუნდის ინიციატივით შექმნილი რამდენიმე ჯგუფი იკრიბება, მათ შორის იქნება სასამართლო სისტემასთან დაკავშირებული განხილვები. Დღეს გვექნება სამუშაო შეხვედრა ომბუდსმენთან დაკავშირებული საკითხ
კუთხებზე, გარდა ამისა, დღის წესრიგში არის მედიის დეოლიგარქიზაციის მიმართულებით საკითხების განხელვა, თითქმის მზად არის უკვე საარჩევნო მიმართულებით და მართლმსაჯულების მიმართულებით საკანონმდებლო პაკეტები. ეს ყველაფერი არის ევროკავშირის სტანდარტებით დაწერილი, ჩვენ ყველაფერი მზად გვექნება საშემოდგომო სესიისთვის, რომელსაც წარმოადგენთ შესაბამის კომიტეტებს და სესიას. ნაჩეხება შეხვედრას ეხება 12 პუნქტიან რეკომენდაციების შესრულების საკითხებს, მე როგორც მაქვს ინფორმაცია იქნება პრეზიდენტიც. Ai să aștepți la ICOS Europa și integrație romilime partii sunt priorități, am aștepti să ai tot așa ba arăsăm tauroba organizației bicharțului obițar atunci când ce anume zâni îi neba cauțul alt poziție bimăsând a cauțul de bitor ogor credaut am sistemis sotvat reformasta rarisis zilita digamut o obi romansat cirdeba să strapat pasu sam tucharu rarisis o acam de raz vânșe xodre bitzga imarta gerger obi tot nebiscan ver credaut ver adecvator credvas probleme bist da sebe ver politicur nebas as sigurmise uli realuri și nearsobrivi reforme სამართლოს თემაში არის ბევრი რაღაც, მაგალითად როგორ ხდება დანიშნულების სამართლოს სისტემაში, როგორ ხდება, არ ვიცი, პროცესუალური რაღაც, წესრიგი როგორია, როგორია მაგალითად, არ ვიცი, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დანიშნვის წესი და ასე შემდეგ. ანუ არის რაღაცა საკითხებისგან შედება სასამართლოს თემატიკა და ფაქტობრივად აი ამას შევთავაზოთ, რომ აი ამაზე მზად ვართ, რომ ვიმსჯელოთ და შესაბამისად სხვებმაც წარმოადგინოთ საკუთარი პოზიციები თუ მოსაზრებები ამ თემის თემაზე. სამუშაო ჯგუფებში ხდება არსებული ვითარების ანალიზი და ამ ანალიზიდან გამომდინარე უკვე რეკომენდაციების შესასრულებლად რა ნაბიჯები არის კონკრეტული გადასაგმელი. აქ ლოზუნგებზე აღარ არის ლაპარაკი, აქ ლაპარაკია კონკრეტულ იმ საკითხების შემოთავაზებაზე და გადაწყვეტაზე და კანონპროექტების შემუშავებაზე, რომელიც მომავალში უნდა უკვე საშემოდგომო სესიაზე იქცეს კანონებად. ორგანიზაცია პრინციპში არც არსებობს, იმიტომ რომ არსებობს ერთი გუნდი, რომელიც ეწინააღმდეგება 12 პუნქტის შესრულებას და არსებობს სხვა პარტიები, რომელსაც შეიძლება სხვადასხვა ხედვა ჰქონდეს აღნიშნული პუნქტების შესასრულებლად. საერთოდ არ ვაკნინებ არც ერთ ოპოზიციურ ფლანგს, რომელიც ამა თუ ინფორმაციით ჩევს ეს მათი უფლება. ჩვენ ვждებით, რა თქმა უნდა, მოლაპარაკებების მაგიდასთან, თქვით რა ფორმატში, იმიტომ რომ მიზანშეწონილად მიგვაჩნია ამ ფორმატების გამოყენება, იმიტომ რომ რეალური საქმის გაკეთება შესაძლებელია ამ ფორმატში. პროცესის არსებობა, პოლარიზაციის შემცირება, საერთოდ კონკრეტულად ეს ნაწილი, რა თქმა უნდა, ვერ მოემსახურება. Ვერ ემსახურება. Თუმცა კიდევ ერთხელ ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს სტატუსის მიღება და ამიტომ ყველამ უნდა ვიმოქმედოთ არა პირადი ინტერესებიდან გამომდინარე, არამედ ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე და უფრო დიდი მიზანი ეროვნული დღეს ვიდრე სტატუსის მიღება რთულად წარმოსადგენია. წინადღეს იყო რომ ალტერნატიულ რაღაცა ფორმებს ქნიან, დღეს გვთავაზობენ რომ ეს ალტერნატიული ფორმა კი არა, რაღაც კანონპროექტებზე მუშაობენ და ასე შემდეგ, მაგრამ მთავარი კითხვაზე პასუხი არ აქვს გაცემული. Ხელისუფლებისთან დასხდომაზე რატომ ამბობენ უარს მაშინ, როდესაც მთელი ევროკავშირი მოგვიწოდებს, რომ ერთობლივად უნდა ვიმუშაოთ. Ну, გასაგებია ასეთ დროს მათი დესტრუქციული ზრახვები, ზრახვები იმისა, რომ რაც შეიძლება მეტად ავნონ ამ შემთხვევაში იმ პროცესს, რომელიც გაუმჯობესების წყალობითაც გათვალისწინებულია, ასე ვთქვათ, ჩვენი სტატუსის მოპოვება ევროკავშირის წევრობის. ამერიკის შეერთებული შტატების სენატორი ჯონი ერნსტი ამერიკის ხმის ქართულ რედაქციასთან ინტერვიუში აცხადებს, რომ საქართველოს ევროკავშირისგან სვლა უნდა განაგრძოს ისე, რომ სოციალურად კონსერვატიულმა ქვეყანამ საკუთარი ღირებულებების შენარჩუნება მოახერხოს. საქართველოს შესახებ ჟურნალისტის შეკითხვას სენატორმა უპასუხა, რომ ქვეყანამ ევროკავშირში გაწევრიანებისგან სვლა უნდა გააგრძელოს. სენატორი იმედოვნებს, რომ შტატებსა და საქართველოს შორის ურთიერთობა კვლავ ძლიერი დარჩება. ერნსტი საქართველოს პრემიერ-მინისტერთან შეხვედრაც გაიხსენა. გასული წლის წლიური ანგარიშით წარსდგება დღეს დეპუტატების წინაშე ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე სამჯერად საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის სხდომაზე ელოდებია მთავარი შეკითხვები, როგორც ოპოზიციის, ასევე უმრავლესობის წარმომადგენლებს. ლარის ინფლაციის შესახებ ექნებათ კანონმდებლები ინტერესდებიან არსებული საფრთხეების გათვალისწინებით, რას უნდა ელოდოს ქვეყანა უახლოეს მომავალში და რა სტრატეგია აქვს ეროვნულ ბანკს. გასული წლის ანგარიშს მოისმენთ, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ცუდი წელიწადი იყო საქართველოში და სამწუხაროდ დიდი მდგომარეობა გრძელდება დღეს საშინელი ფასების და არის ქვეყანაში. ამ ბოლო ორი წლის განმავლობაში ფასები გაიზარდა დაახლოებით 25%. რომელიც ბანკის მთავარი ამოცანაა, რომ ქვეყანაში იყოს ზომიერი ინფლაცია და სტაბილური ლარი, ამას ევროპა ბანკმა ვერ მიაღწია და რა თქმა უნდა
ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი მიზეზი საკითხი. 21 წელი იყო ყველაზე ცუდი წელი ჩვენ თანამედროვე ისტორიაში ინფლაციის კუთხით და ფაქტობრივად ეს არის კოლაბორანტების ბოლო ანგარიში და ისტორიაში შედის როგორც ყველაზე ცუდი მმართველი საქართველოს თანამედროვე 96-წლიდან. ამიტომ კითხვები ძალიან ბევრი შეიძლება იყოს, ერთ-ერთი მაგრამ მთავარი კითხვა ეს არის რატომ დაუშვა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა რომ ჩვენ გვაქვს პერ წელზე მეტი ოდენ ინფლაცია. მით უმეტეს რომ ჩვენი კომერციული ბანკები წინა წელს იყო უკვე სოფლიო ლიდერები მომოგებით. ანუ ჩვენ ფაქტობრივად მთელი მოსახლეობის ხარჯზე დავასუბსიდირეთ საბანკო სისტემა და მე ძალიან მაინტერესებს რამ გამოიწვია ასეთი გაწყვილება. ეს არ არის მხოლოდ საქართველოსთვის დამახასიათებელი, ეს არის სოფლიო გამოწვევა, ეს მაღალი ინფლაცია, მათ შორის ევროპაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ჩვენ სამეზობლოში. მე მაინტერესებს ვთქვათ რა მოლოდინები გქონდათ, რას უნდა ველოდოთ საზოგადოება, რა ასე ვთქვათ მიდგომა იქნება, რა ბერკეტებს გამოიყენებს ეროვნული ბანკი, რომ მოითოკოს ეს ინფლაციური პროცესი. უკრაინული მედიის ინფორმაციით, დროებით ოკუპირებულ ხერსონში აფეთქებების ხმა გაისმა, ამის შესახებ მედია ადგილობრივ ტელეგრამ არხებზე დაყრდნობითი უწყება. ამავე ინფორმაციით შესაძლოა დანგრეული იყოს ანტონოვკის ხიდი, როგორც უკრაინული მედია წერს. გავრცელებული ცნობებით, უკრაინულმა ძალებმა გაანადგურეს დონოვსკის ხიდი, რომლის მეშვეობითაც შეეძლოთ რუსებს უკუსლა. ამასთან უკრაინული გამოცემები აღნიშნავენ, რომ გავრცელებული ინფორმაციის შესახებ ოფიციალური კომენტარი არ გაკეთებულა. Ucrainis prezidenti Volodymyr Zelensky atskhadebs rom omis datsqebidan dghemde titkmis 40000 rusi samkhedro daiqupa da rusetis mtavroba amis shesakheb dums Ukrainis prezidentis tkmit vinme tu inarchunebs kontakts rusettan an aqs informatsiuli gavlena rusul sazogadoebaze es ambavi mattan unda meitanos uqe 4 tvia rusetis mtavroba areubneva sakuter mosakhleobas aranair informatsias okupantebis danakargebis shesakheb sruli dumili araferi gamukveqnebula da tkmula politikosebisa tu samkhedro maghalchinosnebis interviu ში ეს რიცხვი კი უკვე თითქმის 40000-ია, სწორედ ამ ხელა დანაკარგი აქვს რუსეთის არმიას 24 თებერვლის შემდეგ კიდევ 10000-ობით დაჭრილია, აცხადებს უკრაინის პრეზიდენტი. დღეს ოკუპანტებმა კიდევ ერთხელ განახორციელეს იერიში ოდესის ოლქზე, ისევ რაკეტებით, ისევ საცხოვრებელ სახლებზე, რაკეტებით, რომლებიც განკუთვნილია სამხედრო ხომალდების და ობიექტების გასანადგურებლად. ზუსტად ასეთი მძიმე შეიარაღებით ანადგურებს რუსეთის არმიას ზღვასთან ახლოს საცხოვრებელ სახლებს. ხალხი იქ ცხოვრობდა, ისვენებდა. უკვე 4 თვეა რუსეთის მთავრობა არეუბნება საკუთარ მოსახლეობას არანაირ ინფორმაციას ოკუპანტების დანაკარგების შესახებ. სრული დუმილი. არაფერი გამოქვეყნებულა და თქმულა პოლიტიკოსების თუ სამხედრო მაღალჩინოსნების ინტერვიუებში. ეს რიცხვი კი უკვე თითქმის 40000-ია. სწორედ ამ ხელა დანაკარგი აქვს რუსეთის არმიას 24 თებერვლის შემდეგ კიდევ 10000-ობით დაჭრილი. თუ რუსეთის მთავრობა არ ამბობს ამას ოფიციალურად, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ ვინმე ინარჩუნებს კონტაქტს რუსეთთან, ან აქვს ინფორმაციული გავლენა რუსულ საზოგადოებაზე, ეს ამბავი მათთან უნდა მიიტანოს. პოლონეთისა და ლიეტუვის პრეზიდენტები კიევში მორიგ ვიზიტს გეგმავენ. ამის შესახებ პოლონეთის პრეზიდენტმა ანჯეი დუდამ ტვიტერში დაწერა. დუდა ამბობს, რომ არც პოლონეთი და არც ლიეტუა უკრაინაში საკუთარი აქტივობის შემცირებას არ აპირებენ. უაღრესად ღირებული საუბრის ორი დღე ლიეტუვის პრეზიდენტ გიტანას ნაუსედასთან. ჩვენი ქვეყნები უკრაინაში საკუთარ ჩართულობას არ შეამცირებენ. ორივე გეგმავთ კიევში ჩასვლას, არ დავნებდებით რუსეთის შანტაჟს, წერს პოლონეთის პრეზიდენტი ტვიტერში. პოლონეთის პრეზიდენტის განცხადებით ვარშავა და ვილნიუსის სამხედრო კუთხით თანამშრომლობის გაღრმავებაზეც შეთანხმდნენ. ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ბორის ჯონსონმა უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი უინსტონ ჩერჩილის სახელობის ჯილდოთი დააჯილდოვა. ინფორმაციას ბრიტანეთის პრემიერის ტვიტერის გვერდი აურცელებს. პრემიერ-მინისტრმა უკრაინის პრეზიდენტს უინსტონ ჩერჩილის სახელობის ჯილდო პუტინის ბარბაროსული შემოჭრის წინაშე გამოჩენილი წარმოუდგენელი გამბედაობისათვის და უმორჩილებლობისა და ღირსების გამო გადასცა. დიდი ბრიტანეთი ყოველთვის იდგება უკრაინის გვერდით, ნათქვამია განცხადებაში. ჯილდოს მინიჭებას უკრაინის პრეზიდენტიც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ მისთვის უინსტონ ჩერჩილის სახელობის ჯილდოს მიღება დიდი პატივია. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ჯო ბაიდენის ადმინისტრაცია კულისებს მიღმა აქტიურად მუშაობს რუსეთის წინააღმდეგ ევროპელი პარტნიორების ერთიანობის შენარჩუნებისთვის იმ ფონზე, როცა რუსეთი აგრძელებს ბუნებრივი აირის მიწოდების შემცირებას ევროპის ქვეყნებისთვის, რაც პანიკას იწვევს ბუნებრივი აირის პოტენციური დეფიციტის შექმნის თვალსაზრისით. ამის შესახებ CNN-ი ამერიკელ ოფიციალურ პირებზე დაყრდნობით წერს. ძლიერი მიწისძვრა ფილიპინებზე. არის მსხვერპლი, ადგილობრივი მედია წერს, რომ დაიღუპა სულმცირე ორი ადამიანი. ქვეყნის მეტეოროლოგიური სამსახურის ინფორმაციით მიწისქვეშა ბიძგების სიმძლავრე 7.2 მაგნიტუდას შეადგენდა. ჩრდილოეთით მდებარე პროვინციებში სტიქიის შედეგად შენობები დაზიანდა, ბიძგები იგრძნობოდა დედაქალაქ მანილაშიც.